სწავლება არის ერთ-ერთი უაღრესად მნიშვნელოვანი შედეგი ალიანსთან საქართველოს პარტნიორობისა, რაც ასევე ნათლად აჩვენებს საქართველო-ნატოს ურთიერთობების, ასე ვთქვათ, პოზიტიურ დინამიკას. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველა პარტნიორ სახელმწიფოს, ვინც მონაწილეობდა აღნიშნულ სწავლებაში, თავდაცვის ძალებისა და თავდაცვის სამინისტროს სამოქალაქო წარმომადგენლებს, ვინც თავისი მაღალი პროფესიონალიზმით უზრუნველყვეს ჩვენი ამ აღნიშნული სწავლების მაღალ დონეზე ჩატარებას. Really a great pleasure to be here in Georgia. ნამდვილად სასიამოვნოა, რომ ვიმყოფები საქართველოში, ნატო-საქართველოს სწავლება 2025-ის საჩვენებელ დღეზე. ვფიქრობ, ეს სწავლება დიდი მიღწევაა ორივე მხარისთვის, როგორც ნატოს და მოკავშირეებისთვის, ისე საქართველოსთვის, საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და თავდაცვის ძალებისთვის. ვფიქრობ, 2014 წელს უელსის სამიტზე ნატო-საქართველოს არსებითი პაკეტის დამტკიცების შემდეგ საქართველოს თავდაცვის ძალებმა მოკავშირეების მხარდაჭერით ძალიან დიდ პროგრესს მიაღწია. შედეგი შეგვიძლია ახლა ვნახოთ. ნატო-საქართველოს სწავლება 2025 სწორედ ამ ხანგრძლივი თანამშრომლობისა და ურთიერთობის შესანიშნავი შედეგია. 2025.